მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტარო სარხის სტუმრებო, ტარო სარხის გამომწერებო. თქვენი მყოფებით ტარო სარხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ოშო ძენ ტაროს გაშლა, ასეთ თემაზე: ახალი დღე, ახალი სიტუაციები, ახალი ურთიერთობა, ახალი ნაცნობობა და ძველის დამთავრება. მოდით ნახოთ, რა მთავრდება და რა იწყება თქვენს ცხოვრებაში. რა მთავრდება და რა იწყება თქვენს ცხოვრებაში. დარჩით ვიდეოს ბოლომდე. შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვისაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. გამოიწერეთ ტარო სარხი, რომ იყოთ გამომწერი და არ გამოგრჩეთ ესეთი ვიდეო გაშლების, აჯარო გაშლები. ძალიან დიდი მტვერი შემოდის ქუჩიდან, იმიტომ რომ ისეთი მოძრაობა ქუჩაში ავტომანქანების, რომ დღეში რამდენჯერ მივწმენდი მტვერს. ხო, ესე იგი, ჩვენ ვსაუბრობთ ასეთ თემაზე: ახალი დღე, ახალი სიტუაციები, ახალი ურთიერთობები, ახალი ნაცნობობა და ძველის დამთავრება. ნახოთ, რა გადის თქვენგან და რა შემოდის თქვენთან. აბა ნახოთ, როგორ ხედავთ თქვენ ოშო ძენ ტარო. ნახოთ, როგორ ხედავთ. აქ ამოდის ცისარტყელას დედოფალი. ცისარტყელას დედოფალი, სამყაროსთან დაახლოვებული ადამიანი ამოვიდა, გამოჩნდა, რომელსაც რაღაც გარკვეული გამოცდილება აქვს უკვე მიღებული ცხოვრებაში. შეიძლება ითქვას, ამ გამოცდილებიდან მიღებული განსაცდელებით ის უკვე საკმაოდ დაბრძენებულია, დაჭკვიანებულია და როგორ გითხრათ, სამყაროსთან დაახლოვებული. მაგრამ იცით რა არის, შეიძლება ადამიანს ჰქონდეს გამოცდილება მიღებული, შეიძლება განსაცდელებიც ჰქონდეს გამოვილი, მაგრამ არ იყოს, აი იყოს მაგალითად გაეგოისტებული, გაბოროტებული. მაგრამ თქვენ, აი ამ არკანის მიხედვით, თქვენ ხართ პირიქით შენარჩუნებული, გაქვთ სიკეთე, ასე ვთქვათ, სასიკეთოდ გაღიმებული ხართ, აი ღიმილიანი ხართ გესმით. თქვენს წარსულს უყურებთ, როგორც აი მოსაოდნელი მოხდა, აი რაღაც შეგნებულად უყურებთ. ეს უნდა მომხდარიყო და მოხდა. კი ბატონო, მოსახდენი მოხდა. აბა ნახოთ შემდეგ რა ხდება. როგორ ხვდებით თქვენ მომავლის სიტუაციებს, მომავლის რაღაც მოვლენებს? ნახოთ, აბა იცით რა, აქ თქვენ ჩანხართ ცოტა არ იყოს მარტო, მარტო ადამიანი, რომელიც იმედიანად არის განწყობილი, იმედით, რწმენით, აუცილებლად მისთვისაც გაიღიმებს, მასაც გაუღიმებს სამყარო. რა თქმა უნდა, აუცილებლად, იმიტომ რომ პირველივე არკანი ამოვიდა ისეთი, რომ თქვენ უკვე ჩანხართ სამყაროს მფარველობის ქვეშ, განსაკუთრებული მფარველობის ქვეშ, ლოტოსის ფურცელზე, ლოტოსის ყვავილზე, დამჯდარი, გასხივოსნებული, ბედნიერი. მაგრამ რა არის ისი, თქვენ რაღაცა სხვანაირი ბედნიერება გაბედნიერებთ, ზოგს მატერიალური ბედნიერება აბედნიერებს, თქვენ გაბედნიერებთ რაღაცა სულიერი, მენტალური ბედნიერება გაბედნიერებთ. იცით, თქვენთვის არ იქნება გამაბედნიერებელი მატერიალური სიკეთე, იმიტომ რომ თქვენ მაღალ დონეზე ხართ, სულიერების მაღალ დონეზე ხართ და რისი დამსახურებით, რა თქმა უნდა, განსაცდელების, სამყაროს მიერი გაკვეთილები, რომელიც თქვენ გაიარეთ, აი ამის საფუძველზე ხართ თქვენ ასეთი გაზრდილი სულიერად. მოდით ვნახოთ ეხლა. ეხლა აი ამას რა ვუშველოთ ჩვენ, რომ თქვენ მარტო ხართ და კი ასხივებ სიყვარულის ენერგიას, მაგრამ მაინც მარტოობა არ მოგწონთ. აბა ვნახოთ რა ხდება თქვენს პირად ცხოვრებაში, პირად საკითხებში. პირად საკითხებში აქ ჩანს ესეთი ნავიჯები თქვენი ცხოვრებაში გადადგმული, რომელმაც გული გატკინათ, სუფთასულის ადამიანი ბრძანდებით, შეცდომები დაუშვით. კი ბატონო, შეცდომები დაუშვით, მაგრამ ამ შეცდომებზე თქვენ გაიზარდეთ. აი ნახეთ,
ერთი ნაბიჯი, მეორე ნაბიჯი და აღმოჩნდით სად? აღმოჩნდით ფსკერზე, ასე ვთქვათ. მოდით ნახოთ ფსკერიდან ამოსულს. რა გელოდებათ? აი შეხედეთ, ნახეთ. ამოვიდა ასეთი არკანი. ეს არის ცისარტყელას მეფე. აქ ხო ამოხედით, როგორც ცისარტყელას დედოფალი. ნახეთ, ცისარტყელას დედოფალი. აქ კი როგორც ცისარტყელას მეფე. ესე იგი, ეს არის ადამიანი, რომელმაც ცხოვრებას კბილი გაუსინჯა. აი, ბევრნაირად რა. ბევრნაირად გაუსინჯა გემო. ისეც, ასეც. შეიძლება ჭაობშიც ჩაიძირა და ამოვიდა ამ ჭაობიდან ისე, რომ დასრილიც არ იყო. ამ დროს სხვა შეიძლებოდა საერთოდ ჩაძირულიყო ჭაობში, გესმით? მაგრამ თქვენ იყავით ჭაობში, ამოხვედით სუფთა. სუფთა ამოხვედით. რატომ? იმიტომ, რომ თქვენ ხართ რწმენით ახსავსე. თქვენ გადაგაჩინათ თქვენმა რწმენა. აი ნახეთ, ინ და იანის ენერგიები. მოდის თქვენზე ეს მადლი ღვთისა. ყველანაირად სავსე. მატერიალური კეთილდღეობა როგორ უყურებთ თქვენ, იცით? იყოს, ну, იმიტომ რომ საჭიროა. საჭიროა, თორე ისი არა, რომ თქვენ თავში აგივარდეთ და რაღაც. არა. უბრალოდ საჭიროების დონეზე, მეტი არაფერი. რა ცვლილებების პერიოდი დგას თქვენ ცხოვრებაში, ვნახოთ აბა, რა ცვლილებების პერიოდი დგას თქვენ ცხოვრებაში? თქვენ შეხვდებით თქვენ სტოლს და სწორს, ისეთი როგორიც თქვენ სულს სჭირდება. აუცილებლად შეხვდებით ასეთ ადამიანს. აქ ჩანხართ თქვენ, ну, ალეგორიულად. აქ ჩანს ორი ხე, რომლებიც ერთმანეთს ავსებენ, იცით? ხო, ხედავთ, როგორი ჰარმონიული ფერებია რა. უკან ცისფერი, მენტალური განვითარება. ცისფერი არის ტაროში მენტალურად განვითარებული ადამიანების ნიშანი. წითელი ენერგია, ყვითელი მატერიალური კეთილდღეობა. აგრეთვე ნიადაგი, მყარი, გესმით? მყარი ნიადაგი. ამ ურთიერთობას ექნება მყარი ნიადაგი. ეს არ იქნება ისე ჰაერზე მოსული გრძნობები. თქვენ იცით უკვე, რასაც აკეთებთ. ასეთივე შეგხვდებათ ის მეორე ნახევარიც. მოდით ნახოთ ვახსენე მეორე ნახევარი სიტყვა და ნახოთ რამდენად რეალიზდება თქვენს შორის, აი ეს რამდენად აეწყობა თქვენი ერთად ყოფნა. ნახოთ როგორ ხედავს ოშოძენ ტარო პიროვნებას, რომელიც შემოდის თქვენ ცხოვრებაში. რამდენად გასერიოზულდება ეს ურთიერთობა, ნახოთ აბა, შევხედოთ. აქ თქვენი დაფიქრება ჩანს ამ სიტუაციაში, თქვენი ფიქრი როგორ მოიქცეთ? არ უნდა ამას ბევრი ფიქრი. თქვენ თუ უკან მიიღეთ, ნახეთ, დაინახავს დაინახავთ აუცილებლად გამოსავალს. გამოსავალს და ცაზე ვარსკვლავებს. ვარსკვლავები, ეს არის ბედნიერება. ვარსკვლავები, ეს არის სამყაროს თანადგომა და სამყაროდან მინიშნება თქვენთვის, რომ თქვენ უკვე მზად ხართ მიიღოთ სამყაროს მადლი, რომ თქვენ მზად ხართ უკვე მიიღოთ სამყაროს აი ეს ბონუსები, რასაც თქვენ გიგზავნით სამყარო, იქიდან გამომდინარე, რაც თქვენ დაიმსახურეთ. 9, ცხრიანი ციფრი, ღვთის მადლი. ენერგია, ღვთიური ენერგია გადმოდის თქვენზე. და მოდით ახლა ამოვიღოთ სამი არკანი, რას გეუბნებათ თქვენ სამომავლოდ? ესე იგი, ჩვენ ვსაუბრობთ, მიმდინარეობს საჯარო გაშლა და ჩვენ ვსაუბრობთ ასეთ თემაზე: ახალი დღე, ახალი სიტუაცია, ახალი ურთიერთობა, ახალი ნაცნობობა, ძველის დამთავრება. ძველი დამთავრებულია თქვენ ცხოვრებაში, წარსულშიც არის გაშვებული და ღირებული თქვენ უკვე მიღებული გაქვთ, აი ამ თქვენი განსაცდელებიდან და თქვენი ტკივილიანი წარსულიდან, რაც იყო ღირებული მიიღეთ თქვენ სასარგებლოდ. ეხლა ვნახოთ თქვენს მომავალს როგორ ხედავს. რამდენად ბედნიერი იქნება თქვენთვის ეს მომავალი, შევხედოთ აბა. თქვენი მომავალი, გინდათ გაჩვენოთ რა მოვიდა? ნახეთ. აი, თქვენი მომავალი, შეყვარებულები.
ეს არის მრავალწახნაგოვანი ბედნიერება, ბედნიერი ურთიერთობა, ძალიან მაღალი დონის ინტელექტუალური, როგორც ფიზიკურ დონეზე, ასევე მენტალურ დონეზე. ღვთისმადლი, რომელიც ასხივებს თქვენს ურთიერთობას, ხელდასმული ღვთისაგან სამყაროს თანადგომა, ღვთის თანადგომა. აი ესეთი იქნება თქვენი ურთიერთობა. ადამიანი, რომელიც გამოსდება თქვენს ცხოვრებაში, იქნება თქვენთან ჰარმონიულად. ჰარმონიული ურთიერთობა იქნება ეს. მეგობრობა, სულიერი თანადგომა, აი თქვენ რომ თქვენსაც ეტყვით და ის რომ გაიზიარებს ამ თქვენს დარდს და პირიქით ის რომ თავის დარდს გეტყვით და თქვენ რომ მოусმენთ და რომ გაიზიარებთ, აი ერთი სულით და ერთი ჰაერით რომ ისუნთქებთ. აი რაღაცნაირად ისეთ ჰარმონიაში იქნებით. შეგიძლიათ ეს დასკრინოთ და შეინახოთ მობილურში, ისე რომ სხვას არ აჩვენოთ. ყველას ნუეთყვით, რომ ეს ინფორმაცია თქვენ აი ტაროს არხზე ნახეთ. შეინახეთ ეს, ვისაც გინდათ, რომ ეს ინფორმაცია რეზონირდეს თქვენზე. და ნახოთ თქვენი ბედნიერება ორი წლის მანძილზე, როგორ ხედავს ტარო. ორ წელიწადში თქვენს ბედნიერებას როგორ ხედავს. როგორ ხედავს ორ წელიწადში თქვენს ბედნიერებას. წარსულზე ჩაბღაუჭება მოვიდა. წარსულიდან უნდა გამოხვიდეთ, შემოკარგო. წარსულზე ფიქრები თქვენ არაფერს არ მოგიტანთ. თქვენ უნდა დაინახოთ ეს ბედნიერება, რომელიც მოდის თქვენკენ. დიდი სიჩქარით, დიდი სისწრაფით. ეს შამპანურის ბოკალი უნდა მიირთვათ, იმისათვის რომ შეიგრძნოთ ეს ბედნიერება და აი ეს წარსული გაუშვათ წარსულში, რომელიც არაფერს არ გაძლევთ ხო ისედაც. წარსულზე ფიქრი რა. რას მოგცემთ? აქვე გამოჩნდა ესეთი თქვენი ახლობლები, გარდაცვლილთა სულები, რომლებიც უყურებენ თქვენს ყოფას, თქვენს ცხოვრებას, ხედავენ თქვენს ცრემლებს და ისინი ლოცულობენ პარალელური განზომილებიდან და თქვენ შეგიძლიათ, რომ აი ეს მათ ეს ყურადღება დაუფასოთ როგორ ელემენტარულად, ჩვეულებრივად ყოველ კვირა შაბათ დღეს არის მიცვალებულთა ხსენების დღე. სანთელი დაანთეთ, ილოცეთ მათი სულების ცხონებისთვის. აი ეს გააკეთეთ, მეტი არაფერი. და აგრეთვე პანაშვიდის გადახდას კარგი იქნებოდა ხანდახან მათი სულების მოსახსენებლად. და ბოლოს, რჩევის სახით, რას გირჩევთ თქვენ ოჟოძენ ტარო? რას გირჩევთ? როგორ უნდა მოიქცეთ? აი ეხლა, უკვე, როგორ უნდა მოიქცეთ? რას გირჩევთ ოჟოძენ ტარო? როგორ უნდა აი, გირჩიათ კიდევაც. რვიანი, ეს არის ახალის დაწყება თქვენ ცხოვრებაში და წარსული უნდა გაუშვათ ყოველ მიზეს გარეშე. არ გინდათ ეს შედარებები და ის რო ასე არის, მე რატომ ვარ ასე? აი თქვენი ფიქრები ჩანს, თქვენი ეხლანდელი მდგომარეობა ამოვიდა, რომ რა იქნებოდა რო ასე ყოფილიყო, რა იქნებოდა რო ისე ყოფილიყო. და ამ დროს უკვე ჩვენ უკვე ვილაპარაკეთ მომავალზე, ხო? მომავალზე ვილაპარაკეთ, როგორი მომავალი გელოდებათ, მაგრამ თქვენ თუ ასე დაიგრუზებით, თქვენ თუ ასე ჩაიძირებით წარსულში, შეუშლით ხელს ამ ღვთის მადლის შემოსვლას, გაიგეთ? შეუშლით ხელს, ამიტომ არ გინდათ ეს ის. აი ნახეთ და კიდევ და კიდევ ღვთის მადლი ვახსენე და ამოვიდა კიდევაც. თქვენი რაღაცა პირადი საკითხები, აი ძალიან ბედნიერად ამოდიხართ პირად საკითხებში. აუცილებლად, ყველა ვარიანტში, იმიტომ რომ მე რამდენად ამოვიდა უკვე ასეთი არკანი. მინდა გიცურვოთ ჯანმრთელობა და ბედნიერება, ჩემო კარგო. ეს იყო საჯარო გასვლა, შეიძლება ახლა ვიღაცებზე რეზონირდეს, ვიღაცებზე არა. ვიღაცას აბსურდად მოეჩვენოს ეს ჩემი ლაპარაკი, ვიღაცას პირიქით ენიშნოს ბევრი რამე. მოკლედ, დალაიქეთ ვიდეო, ვისაც მოგეწონათ ჩემი დღევანდელი საუბარი და საჯარო გასვლა, თქვენთვის გაიშალა ოშოძენ ტარო. დალაიქეთ ვიდეო. ეს არის მადლიერება თქვენთვის,
რომელიც წაგადგებათ თქვენ ტაროს მე და ტაროს არხისთვისაც აუცილებელია ესეთი მოწონებები და ლაიქებები. რაც შეეხება მათ, ვისაც პერსონალურად ტაროს კარტის გაშლა მოგესურვებათ, მათვის 599, ეს არის ჩემი საკონტაქტო ტელეფონის ნომერი, 599-577-343, ვიმეორებ, 599-577-343. დამირეკეთ დამი მესიჯით, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ და თქვენსავე შეკითხვებზე. როდის როგორ, ანაირად უნდა მოიქცეთ, გახვიდეთ თუ არა სიტუაციიდან, დატოვოთ თუ არა სიტუაცია, დატოვოთ თუ არა ოჯახი, შეინარჩუნოთ თუ არა ოჯახი, შეხვდეთ თუ არა ამა თუ იმ პიროვნებას, წახვიდეთ თუ არა ევროპაში და ასე და ასე შემდეგ. ათასნაირი შეკითხვები ადამიანებში, ათასნაირი. თქვენ დასვათ შეკითხვებს და ტარო გეპასუხებთ. აი ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმფარველობა. მომავალ შეხვედრამდე.